გორში ნიკოლოზ, რაჭველისა და გორის გოგონათა გუნდის კონცერტი გაიმართა. კონცერტზე, რომელიც სრული ანშლაგით დასრულდა მაყურებლის წინაშე ევგენი მიქელაძის სახელობის საქართველოს ეროვნული სიმფონიური ორკესტრის და გორის სულხან ცინცაძის სახელობის სამუსიკო კოლეჯის გოგონათა გუნდი, ასევე ყველასათვის საყვარელი და ცნობილი მუსიკოსები ლიზა ბაგრატიონი, ბექა გოჩიაშვილი, გიორგი ცაგარელი და ლიზა რამიშვილი წარდგნენ. Leitmotivi ჩვენი თითოეული მუსიკოსის იყო სურვილი იმისა, რომ მალე დასრულდეს ომი, დასრულდეს სიმართლის ნათელი მხარის გამარჯვებით, რაც ასე მგონია, რომ გაამთლიანებს შემდგომში უკვე საქართველოს ყოფილიყოს დასაბამი და სწორედ ამ სცენიდან გიაკანჩელის ჰერიო ბიჭებო უმღერეთ იმ გმირ ბიჭებს, რომლებიც დღეს ბრძოლის წინა ხაზზე აი ამ აგრესიას და ტერორიზმს ებრძვიან და გვიცავენ ჩვენ ყველას. რა თქმა უნდა, ჩვენ ძალიან გვიყვარს, როდესაც სცენაზე ვასრულებთ და ვიცით, რომ ამის შემდეგ ის შემოსავალი, რომელიც შემოდის ჩვენს კონცერტზე, ხმარდება იმ ადამიანებს, ან იმ საქმეს, რასაც ის ძალიან სჭირდება. ამჯერად მე და ნინომ გადავწყვიტეთ, რომ ეს თანხები მთლიანად მოხმარდეს მოხუცებულებს. გასაკვირველია, დღეს ვარ მე უაღრესად ბედნიერი, ორმაგად ბედნიერი, ერთის მხრივ იმით, რომ ჩვენს ქალაქში ჩატარდა ესეთი მაღალი დონის კონცერტი, მეორეს მხრივ იმით, რომ მოგვეცა საშუალება დღეს მე და ჩემი გოგონები მდგარიყავით სცენაზე უდიდესი მუსიკოსების გვერდით და ერთიანი ძალებით გაგვეკეთებინა ის ძალიან კარგი საქმე, რასაც ქველმოქმედება ქვია. და ამით ვარ უზომოდ ბედნიერი. მქონდა საუბარი პატოლადოსთან ამ მოკლე პერიოდში, ამ ფაქტთან დაკავშირებით და მე ვიღეთ პირობა, რომ აღდგება სამგრდო მუსიკის ფესტივალი და აქვე მინდა ვთქვა, რომ დაახლოებით ვარ ცდები, ალბათ 36 წელი არ ყოფილა სამგრდო მუსიკის ფესტივალი გორში. პანდემიის წინა პერიოდში ჰქონდა ერთ წელს ფესტივალი ჩავატარე, თუმცა ამ პანდემიამ შეგვიშალა ხელი და ასე ვთქვათ, ჩაგვეშალა ეს ფესტივალი. ამ ეტაპისთვის გვაქვს პირობა, დავგეგმავ და ახლა მოვაში მოგაწვი დეტალური ინფორმაციას, თუ როდის განხორციელდება საგუნდო მუსიკის ფესტივალი.